იმედი გვაქვს, რომ საარჩევნო უბნები თავისუფალი იქნება დაშინებისგან. ეს განცხადება ევროკავშირის ელჩმა საარჩევნო დღის დაწყებიდან მალევე უბნებზე ვითარების დაძაბვამდე გააკეთა. ქვეყნის მასშტაბით ევროკავშირის 70 კაციანი სადამკვირვებლო გუნდი მუშაობს. რამდენიმე უბანზე იმყოფებოდა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩიც. მნიშვნელოვანია, ხმების დათვლისას პარტიების მხარდამჭერებმა მშვიდად მიიღონ შედეგები, ამბობს დღის ბოლოს კელი დეგნანი. არჩევნებზე წასვლისკენ ამომრჩეველს დამკვირვებლის სტატუსით მოუწოდა ბრიტანეთის ელჩმაც. დიპლომატები საარჩევნო პროცესის დაწყებიდან მალევე აცხადებდნენ, რომ მნიშვნელოვანია არჩევნების წყნარ გარემოში დარღვევების გარეშე ჩატარება და რაც მთავარია, მოსახლეობის აქტიურობა. ეს უნდა იყოს დღე, რომლითაც ქართველები იამაყებენ, ამბობს ამერიკელი დიპლომატი. დიპლომატიური კორპუსის დაკვირვება ეუთო ოდირის შემფასებელთა მისიის საბოლოო დოკუმენტში მოხვდება. თუ შეიძლება მიდით არჩევნებზე. შეერთებული შტატების ელჩმა ამომრჩევლებს ქართულ ენაზე მიმართა და არჩევანის გაკეთებისკენ მოუწოდა. უბნებზე არსებული ვითარების გაცნობამდე კელი დეგნანი ცენტრალურ საარჩევნო კომისიას ესტუმრა და მის თავმჯდომარეს შეხვდა. შეხვედრის შემდეგ ამერიკელმა დიპლომატმა მედიასთან კომენტარი გააკეთა. ელჩის მთავარი გზავნილი იყო ის, რომ შეერთებული შტატები ყურადღებით აკვირდება ხმის მიცემის პროცესს და რომ ამ არჩევნებზე ძალადობისა და დაშინების ადგილი არ არის. გაუწია ორგანიზება დღევანდელ არჩევნებს და სწორედ ისაა პასუხისმგებელი მის ადმინისტრირებაზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანი სამუშაოა და ვიმედოვნებ ხალხი საქართველოში პატივს ცემს ცესკოს მიერ შესრულებულ საქმეს იმისთვის, რომ მივიდნენ საარჩევნო უბანზე და ხმა მისცენ უსაფრთხოდ და მშვიდად. მიღებულია დამატებითი ზომები კოვიდის წინააღმდეგ, რომ ხმის მიცემა იყოს უსაფრთხო. სხვადასხვა რეგიონში იმყოფება ჩვენი საელჩო 75 კაციანი ჯგუფი. ისინი აკვირდებიან საარჩევნო უბნებს. ძალადობისა და დაშინების ადგილი ამ არჩევნებზე არ არის. ჩვენ დავაკვირდებით უბნებს ამ მიმართულებით. უცხოელი დიპლომატები და დამკვირვებლები ხმის მიცემის პროცესს მთელი ქვეყნის მასშტაბით აკვირდებიან. ადგილზე მართავენ შეხვედრებს საარჩევნო კომისიის, სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებთან და პირადად იღებენ ინფორმაციას კენჭისყრის მიმდინარეობის და უბნებზე არსებული ვითარების შესახებ. ამერიკელი დიპლომატი დღეს მარნეულსაც ეწვია, სადაც არაერთი დარღვევა გამოვლინდა. კელი დეგნანმა კვლავ დღევანდელი არჩევნების სამართლიანად ჩატარების მნიშვნელობას გაუსვა ხაზი. The freedom to vote. არჩევანის თავისუფლება და თქვენი ლიდერების არჩევა თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების გზით, შემდეგ მათთვის პასუხისმგებლობის დაკისრება ნებისმიერი ჯანსაღი დემოკრატიისთვის ფუნდამენტურია. სამართლიან არჩევნებში არ არის ადგილი ხმების ყიდვისთვის, დაშინებისთვის და ამომრჩეველთა იძულებისთვის. ფოტოები გადაუღონ საკუთარ ბიულეტენს. შეერთებული შტატების საელჩო სწავს რეგიონში 75 ადამიანი მონიტორინგისთვის. ისინი აკვირდებიან, როგორ აშუქებს მედია, ასევე კონსულტაციებს მართავენ ადგილობრივ და უცხოელ დამკვირვებლებთან. რადგან დღევანდელი დღე ძალიან მნიშვნელოვანია. ეუთო ოდირის მისიების დასახმარებლად საარჩევნო პროცესს აკვირდებიან ევროპელი დიპლომატებიც. ევროკავშირის ელჩის განცხადებით, ამომრჩევლები დარწმუნებული უნდა იყვნენ, რომ უბნებზე მათ წინააღმდეგ ზეწოლას და ძალადობას არ მოახდენენ. ძალიან მნიშვნელოვანი დღეა ბევრი ადამიანის მსგავსად, მეც მთელი დღის განმავლობაში მიხდება მუშაობა, რომ ნახოთ როგორ ჩაივლის. ნებისმიერი დემოკრატიისთვის არჩევნები მნიშვნელოვანი ეტაპია, რადგან ხალხი ირჩევს ადამიანებს, რომლებმაც უნდა მართონ ქვეყანა. იმედი გვაქვს ჩვენც და ხალხსაც, რომ მივლენ საარჩევნო უბნებზე, რომლებიც თავისუფალი იქნება დაშინებისგან. იქ არიდგება ხალხი უმიზეზოდ და გარემოც იქნება ძალადობის გარეშე. რა თქმა უნდა, ეს ყველა პოლიტიკური პარტიის პასუხისმგებლობაა და მოუწოდე ორი დღის წინ მათ, რომ მიმართონ თავიანთ მხარდამჭერებს და იცვან მაღალი ეთიკური სტანდარტი. არჩევნებს აკვირდება ეუთო ოდირის სადამკვირვებლო მისიაც, რომელიც სექტემბრის ბოლოს ჩამოვიდა საქართველოში და არჩევნების შემდგომ პერიოდსაც მონიტორინგს გაუწევს. ხვალ კოლეგებთან ერთად ისინი წინასწარ შეფასებებს გააკეთებენ. დიდი ბრიტანეთი მხარს უჭერს თავისუფალ და სამართლიან საარჩევნო პროცესს. ვაგროვებთ ინფორმაციას საქართველოს მასშტაბით საერთაშორისო და ადგილობრივი დამკვირვებლებისგან. ვიმედოვნებ, რომ პროცესი მშვიდობიანად გაგრძელდება და პარტიების შედეგს პატივს ცემენ. ბრიტანეთი ევროატლანტიკურ სტრუქტურებში საქართველოს ინტეგრაციის ძლიერი მხარდამჭერია. დღეს აქვს ქართველ ხალხს შანსი აირჩიოს საკუთარი მთავრობა მომდევნო 4 წლით. მოუწოდებ ყველას, მივიდეს უბანზე, რომ მის ხმას მოусმინონ. სექტემბრის ბოლოდან აქვართ და ვაკვირდებით წინასაარჩევნო კამპანიას, თვალსვადევნებთ არჩევნების ჩატარების პროცესს და ასევე შემდგომ პერიოდსაც. ხვალ საღამოს გავმართავთ შემაჯამებელ პრესკონფერენციას ჩვენს პარტნიორებთან, ევთოს საპარლამენტო ასამბლეას, ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეას და ნატოს საპარლამენტო ასამბლეასთან ერთად. ერთად გავავრცელებთ წინასწარ განცხადებას და რა თქმა უნდა იქნება შემაჯამებელი ანგარიშიც დაახლოებით 8 დღის შემდეგ. ევთო ოდირის მისიის ხელშესაწყობად მთელი ქვეყნის მასშტაბით ევროპელ დამკვირვებელთა 70 კაციანი ჯგუფი მუშაობს. არჩევნებს აკვირდება ნატოსა და ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის დელეგაციებიც. ეუთო ოდირის საბოლოო დასკვნას ერთ კვირაში გამოაქვეყნებს.